მე მარკა ვარ, შენ კი კონვერტი, დამიმუშავენი გოგო გვერდი. კიდე კარგი რომ ღვიძავს და ისე მღერი ხარ. რა რომ მეძინა და ეგრე ვიმღერო რა რო. ბალიშით გაგგუდამდი. რათა ქარო რათა? რათა და იმითა რომ ძილში როცა მღერი ხარ, ესე იგი რაღაცა ხდება ისევ შენსა და იმას შორის. ვინ გასწავლის ეგეთ ლაპარაკსა შენა? უეჭველი დედი შენისა. ეხლა გადაწვდი ამ დილაუთენია ეთერაი. გადაწვდი გადმოწვდი რა შუაშია შენ ის მითხარი მოგეწონა ბოლო-ბოლო იქ კონცერტი ვარგო და რამეთაა ჰა? კარგი იყო, არა უშავდა. რა გავიგო ეხლა კარგი იყო თუ არა უშავდა? არა უშავდა რა, კარგი იყო. შენ რა გითხრა იცი ეხლა არ გამამტყუა ეს ჩუსტი იცოდე რა. კარქა იყურებოდი და იქ რიჭებოდი იქ და იქნევდი თავს აა ეგრე კარქიაო იფიფიფიფო. ეხლა რა მეგებლანდა? შენ მაინც ვერ გაიგებ მაგაი. ასა ვერ გავიგებ, შექსპირ გაუგე, მაგიდე დავატირე. მე გლაში რო დავცხე კულტურის სახლში ოტელო რო ვითამაშე და შენ ვერ გაგიგი. ხო, გამაცედა. რამდენი ვიცინეთ შო? რაზე იცინე, ქალო, აი რო არ იცი არაფერი, ეგა ტრაგედია. ხო. ხო. თქვი რის თქმა გინდა და ვნახოთ გავიგებ თუ არა. რისი თქმა მინდა და აბა ერთი მითხარი, რომელი ცნობილი მომღერალი იცი რომ რვა ცოლი არ ეყავდე გამოცვლილი და ორი ავტობუსი კიდე ნესაყვარლები. აი რომელი? რომელი? ხო. რომელი? ხო, აბა. რომელი? ხო, რომელი? ხო, რომელი? რომელი და ისა. აი? სენი. ჯოდა. მართლა არის? ვა, მითხარი აბა ერთ საყვარელი სახელი და გავჩუნდები ეგრევე. ხო, მასე თუა. აბა მაშინ შენ მიმღერე მაშინ ჯოდასენის სიმღერა და მერე გავჩუნდებ. გიმღერებ, რატო არ გიმღერებ? მოდი, აბა. ო შანზელიზე, ო შანზელიზე, ეგ გიმღერე თუ არა. ო, მაგარი კონცერტი გამოვიდა გუშინ, აი ეგეთი კონცერტი ჯერაც არ მქონია, ხო? ნეტ ერთი როგორი გქონდა ათ რო. ქალო, სკოლი ანსამბლში ხომ მღეროდი ხოლმე და კონცერტი არ არის ეგა? ხო? ხო, მა. ხედა ამ შენა. რამდენი ხანია სცენაზე დგახარ, მე კიდე არ გაფასებ. ეხლა ხო დამაფასე. რა მთავარია. კონცერტი მერე დამესია ხალხი. შენ რა მაგარი ყოფილხარ, რო პიანინოს ჯადოქარი ხარ, ხო? ავტოგრაფები ვარიგებდი სულა. ბიჭო, უქ რომ მზია მღეროდა და მიხოდა შენ გართმევდნენ ავტოგრაფებსა? ეგენი უჟმურები არიან. მე ჩემი სასცენო შარმითა და ღიმილით მოვხიმლე პუბლიკა, ხო? სასცენო შარმი არ ვიცი და აი ამ ტაფის შრამსა რო დაგადებ კეფაზე. დამანებე თავი კაცო, მომწყდი თავიდან ამ შენი კონცერტითა. ქვეყანა საქმეა, წადი რა, საბადრიჭნეები მაინც მორწყე. შენ რა გონია რა, ცუდი კონცერტი იყო? კონცერტი რათ იქნებოდა ცუდი, მაგრამ შენ რა შუაში ხარ? იდექი ალბათ იქ უტყაპუნებდი იმ კლავიშებს და არცა ჩანდი ალბათ არა? მე ქალო, სულ პუბლიკაზე ვმუშაობდი ჩემი მომხვეჭავი ღიმილითა. ფული რამდენი დაწერე მაგ კონცერტმა, ეგ მაინც ათქვი, ეგ არის მთავარი. ფული არ არის მთავარი მანდანარო. მთავარი ხალხის სიყვარულია. მორჩი ერთი მაგ სისულელეებსა რა. ფული რამდენი მეთქი, რამდენი დაწერა კონცერტმა? არ ვიცი, მოგელა ითვლის. მოგელა რათ ითვლის კაცო, შენ რათ არ ითვლი? მე ჯოკერში აღარ მაწერინებენ შეკრება გამოკრებასა და ვინ დამასწრევინებს ფულს აი იქ? ბეცო, მოგელას ნდობა შეიძლება? წადი დაადექი თავზე კაცო. თავზე რო დავადგე რა, ვერ გავიგე, ვერ მომატყუებს. 50 ზემოთა რო ითვლიან, იმ თავ რო მეხვევა და მეძინება. ღმერთო, რას მერჩოდი ეს რო ჩამახვედრე რა? მადლობა ნანო, მავიდა ჩემ რუსიკოს რო აღმერთებ. მომწყდი თავიდან ერთი რა. ესე იგი 100, 200, კიდე ესეც, ესეც. აბა რამდენი გამოვიდა ნამატით? არა, კიდე დავაკელი. ესეც ჩემი არის. ესეც. ამას გამოვაკლოთ ახლა ეს და ეს წამოვიდა კიდე აქ ჩემთან. აი ეს არის კონცერტის ფული. ამ კონცერტის ფულს გამყოფ ხუთზე. მოიცა კაცო! რა გინდა? რა გადადე მანდა? რა შენი საქმეა მე კოლია ჩემ ჯიბეში რა გადავდე? რას კი რა შენი საქმეა? კოლია ჯერ ესეთი კოლია არა ვარ მე. კოლა ვარ. მერე იყავი კოლა. მე. შენი უფრო სქელი რაც იყო? ბიჭო, ჩემი უფროსი ქალი რატო იყო და იმიტომ იყო. შენ რა გესაქმება შენ ჩემ ფულებთან კაცო? ის იმიტომ იყო სქელი რომ ის იყო კონცერტების დროს გაყიდული ნავაჭრი. მერე ჩვენ ხო ვიყავით მაგ კონცერტზე კაცო, ჩვენ არ ვიყო კაცო, ჰა? დედა შენ ვინა ხარ კაცო შეგადარეულო, შენ რო იყავი კონცერტზე, მერე ის კონცერტის ფული არის აგერ და ეს გაიყოფა ხუთ ადამიანზე. მოიცა კაცო, ჩვენ რო არ გვემღერა რა, ვინ გადაიხდიდა აქ ამ ფულსა? დედა ეს ვის გადავეყარე კაცო, ვინ არის ეს გიჟი და გადარეული? აა ეხლა. რა გინდა? მომეცი ფული მეთქი. რა ფული მომცე კაცო? რა ფული მომცე და ის რაც მეკუთვნის? შენ სულ გადამრიე მე კოლია. სულ გადამრიე მე შენ კაროჩე რა. მოგცე მე შენ მაგ ფულს, მაგრამ თქვენ რა ქენით იცი? აქ რო ტაში ტუში ქონდათ, ხო მაშინ იჯარის ფული გადამიხადეთ, წიე გაიგე? რატო უნდა გადაგიხადოთ იჯარის ფული რა? შენც ხო იმღერე იქა? მე რა ვიმღერე, მე ის მეჭირდა ბატონ ჩხიკი ჩხიკი ჩხიკი. მომეცი მეთქი ფული რო გეუბნები კაცო. მან შედი ერთი წუთი შენ. ახლა დაურეკავ მე გოგიტას. ალო. გამარჯობა გოგიტი. როგორ ახარ? გოგიტა მომისმინი ახლა შენ რას გეტყვი იცი? კაროჩე ახლა ჩემს მაღაზია კაფეში ხო ერთი კაცი დაზარალდება და დაზიანდება. ხო და ამიტომ რა ქენი იცი რომ დაზიანდება ამის გამო წამოიყვანე შენ სპეცნაზი და სასწრაფო და მოდი შენც გამოყები. ვინ დაზიანდება? მომეცი ახლა ტელეფონი ბიჭო. ვინ დაზიანდება და მე დავზიანდები. შენ იმხელა ხარ შენ რა მოგენება? ხო გესმის გოგიტა? გესმის? გააუქმე ბიჭო ისა სპეცნაზი და ისა ექიმები. ხო, არ მოვიდნენ. ფულს არ გვაძლევს ესა ფულს გვიტეხავს იქიდან. ის გადავრევს მე? პროდუქტები რო გაიყიდაო ისაო, ჩემიაო. გიჟი ეს ნამდვილად? ხო. კაი, ხო, ვერ გამიგე, მაგრამ აი იყოს ეგრე, ხო, კაი. ახლა გაიგე, კოლია? ვერა, მაგრამ მიდი სასიკები ჩაყარე. აიდე რა, ო ბიჭო, პლასტიკურიო კაცო. სიალა პლასტიკურიო, დენაუტი რა. აი როგორი იქნება ნეტა რა საინტერესოა. რა ვიცი კაცო, როგორი გამოვა არ ვიცი და აი ბაკურა რო გამოშტერდება ის კი ნამდვილად ვიცი. რასო გოგო, ბაკურა ეგრედაც გამოშტერებული არ არის. აი მე, როგორი იქნება აი ერთ დავანახა რანაირი გამოვა. აი შეხედე და თუ მოგეწონება მაშინ მაროსაც გაუკეთოთ პლასტიკური ოპერაცია. რა მჭირს საპლასტიკურე დედა? შენ არაფერი გენაცვალო ჩემი თავი, მე როგორიც მომწონს, ეგეთია შენი გოგო. ო, ჩემო თუთი ყლორტო, ატმიყვაილო, უჭკანობელო არ იგონა შეგენაცვალე. კარგით ხო, ნუ დაადნით ერთმანეთს. იცი ნუ ჯერ მარტო აი დააკვირდი, ნუ. ციალა ეგ გამოსწორება როგორ იქნება? დაუბრაკვებს ეგ ლანცეტსა ექიმსა. ნეტა მალე ვნახავთ ახალ ციალას, ა? რასო, მარო, ჯერა ჟეშტიანჩიკი, მერე პატქაში, მერე რავი მალი არის დედა. კარგით, კარგით, ხო თქვენა მაიმუნობ და მე კიდე და ჩემ ეთოზე ვდარდობ. რა იყო, რა დაიდარდო ფეტო? ორსულია გოგო და მაგას სად შეუძლია საჭმელების კეთება. თანა გოგიტას და ბაკურას გამოყვება. რა სიძახი ქალო, მაგა რაც უნდა აკეთოს, მაგაი ბალღი ეყოლება მისახედი, კაცო. ეხლა გოგიტა და გაუმაძღარ ბაკურა სად მიხედავს, კაცო ბალღი? მიდი შენა გადაურეკე, გაიგე რომ გადმოიდეს ჩვენთან იყოს. ხო, მა რას ვიზამ, კაცო. აი ეხლა თუ მზეთ უნახავი გაგვიხდა ციალა და საჭმელების კეთება აღარ მაინდომ, აი მაშინ ათქვით თქვენ. კარგი კაცო, ერთი ციალა გახდება მზეთ უნახავი და მეორე კიდე შენ გახდები ისა. ისა, ვინა ისა, ვინა? რავი, შეურუსტროუნი. მე ხი კიდე ეცეს, აა? რათა? არა ჯობი ვარ მაგასა. შენ და იცი შენ და ჯობი ხარ, მაგრამ ჯობი ხარ შაქადე, ესე იგი განა შენ ნაკლები ვარდი ხარ. დედიკენებია კამჩემისასა. დაიცა, დაიცა, გავიდა იგე. მიდი გავიდა და გავიდა რო გაგვაშინე. ალო, ეთო. გადმო გოგო, გადმო! მე, კარგი ბიჭო, კარგი რა, ესმის კაცო. უთხარი. გადმოდიო გოგო, იგე მამაშენმა. გოგო, მაიხედე, გოგიტაც გადმაიყვანოს გუში მაგრა უბრახუნა დოლზე ეკუთვნის ჩემგანა. ხო გესმის? გოგიტაც წამაიყვანე, ეთო. ხო და რა გაგიმზადოთ გენაცვალო დედა, აბა? ხო, რა გავუმზადო? ხო. ხო, კარგი, აბა, კარგი. რაო? რა, არ იცი რა უყვარს? კარგია. რატო ბიჭო? ციო უნდა ვანახო ეხლა ეგ. აი დედა მოუვა.. მალადეც, მალადეც რა. ამოდენა კვერთხსა ერთი კატეტი შეგეთვათ, აღარ შემიძლია. წავედი მე ეხლა ვენახში, ბაკურა არ დავანახოთ აქა. ბიჭო, ციო, ციო იგალამაზება, ვინ გაიგონა? აი დედამოვა. აი, აი, აი. ამოიხარშა კაცო, წამივიდა გული აღარ ჩამიდია რა. იხარშება კულიას მიდაცველი, იხარშება და მალე მოგართლებ. ო, მიდი მალე. მოგე. ხო. რაღაცა მაინტერესებს. რა გინდა? ყველას თანაბრად გვეკუთვნის ჩვენ ამ კონცერტის ფული, ჰა? დეგა ბიჭო, შენ ხო გადამიყვანე ჭკუიდან, ჰა? ხო გიხსენი წეღან რომ შენ გეკუთვნის შენი, მე მეკუთვნის ჩემი და ყველას ეკუთვნის თავისი რაღაც იჯღანები ამხელა კაცი. ხო, მაგრამ აი ხა მე ამდენი ხანი დავდიოდი რეპეტიცია არ გამისცენია. გოგიტა დაკლებ და კეთი ის მიხო კიდე საერთოდ არ მოდიოდა, ხანამ მოდიოდა და პირს აღებდა უკანა მარტო ბექებში. ბიჭო, ჩვენ ხო ასე მოვილაპარაკეთ თავიდან და რაღა გინდა ეხლა მითხარი? რა მინდა იცი ბიჭო? ხო. ავდიეთ კაცო და ფული მე და შენ ავიღოთ და მაგათ დავაკლოთ. ხო? არა ბიჭო, რას ლაპარაკობ? აგი ძმაკაცობაო და ძმობაო? შენა როგორც გაწევს ისე ისე, ხანა ბიზნესიო, ხანა ძმაკაცობაო, მე არ გავიგე რა. რას გეტყვი იცი? ძმაკაცობამ და ბიზნესმა ასე გადაწყვიტა. თავიდან უნდა აგიხსნა ეს კიდე? არა კაცო, მაინც ვერ გავიგებ რა აზრი აქვს. ხო. ბიჭო, ეგ კი არა. აბა? გეუბნები შენა რომ მაგათა მოვაკლოთ ფული და ვიმატოთ ჩვენა. მიხო შეტყვი შენ მაგას? მე რაც უნდა უთხრა, შენ უთხარი რა. მე რატო უნდა უთხრა კაცო? რავი, აბა შენა უხსენე. ბიჭო, მე რატო უნდა უხსნა? შენი იდეა და შენა უხსენი თუ კაია. ის კარგად ამიხსენი კაფის ფული რომ მარტო შენ გეკუთვნის. მე არა გიხსენი სწორად? ა? მობრძანდით ქალბატონი ეთერი. მობრძანდით, როგორ ბრძანდებით? მადლობთ, კარგად. კარგად გამიხარდა რომ ხართ, მაგრამ რატო გვიკარი კონცერტზე წიხლი და რატო არ მოხვედი, ა? წნევა ექნებოდა ალბათ და მაგიტომ ვერ მოვიდა. ხო, ყველია ალბათ. ეს წნევაც აქონდა და უარესიცა. არ მინდოდა მეზარებოდა და არ წამოვიდა. რამდენი დაკარგეთ ნეტა იცოდეთო. აქ იცი რა ამბავი იყო, ია ჯაკაჯუკი ასე პიანინო. დაიკარგეთ აქედანო თქვენ მოცლილებო თქვენა. აი, სია. აი ესა ჩამილაგე პროდუქტი. გამოუშვი. არაფერი არ გამოგრჩე სიცოდე. მეორედ არ მომიყვანო აქა, თორე ხო იცი რასაც გიზამ. არა, ეს არ გამომრჩება, მაგრამ რა იშავეთ ასეთი კაცო, ამდენი პროდუქტები რომ მიგავთ და მოგავთ, ა? მე კი არა, თქვენ იშოვეთ. ჩვენ კი ვიშავეთ ცოტა რაღაც ქალბატონო ეთერი, მაგრამ თქვენ ისი თქმა გინდათ, ამით მე ვერ მივხვდი. მიხოს ხო ეკუთვნის წილი? ცოტა. კი, ეკუთვნის, კი, როგორ არ ეკუთვნის? ხო და აი მაგებს რო არ ჩამილაგებ და გამატან. აი საფასური, აი მაგის ჰონორარიდან გაუქვითე. ხო. მერე მიხომ იცის? არა. სიურპრიზს უკეთებ. გაგიზრდება სიხარულით. მე ხო მომკლავს მერე კაცო. ნუ გეშინია, ნუ არ მოგკლავს არა. აუ. გაუჭირდება ნამეტანი შეცხვება და არ მომკლავს, ხო? მომკლავს კი რას მიზავს იცი? ტრუბაში შეიძლება გამაძვრინოს. დღეიდანა ჩემი მფარველობის ქვეშ იქნები. აი ეგრე გადაეცი მიხოსა. რა ბრძანეთ? რა ბრძანეთ ქალბატონო ეთერი, რა ბრძანეთ მითხარით, კიდე გაიმეორეთ, კიდე გაიმეორეთ. კოლა. გაიგე რა თქვა? კი გავიგე, მაგრამ ბიჭო, მე აღარ უთხრა მიხოსა, თორე მაგი ჯიბრაზე მოგკლავს, ხო? არა, შენც არაფერი არ უთხრა. ო, შენ გოგმანდი, ო, ჩემო ქედანო. აბა მოვედი. გენაცვალოი დედა, მოდი, შენც გენაცვალოი დედა, მოდით აბა, მოდით აბა, მშიმრები იქნებით, მოდით ასხედით. აი მე მაროდეი როგორ მიმენატრა შენი გაკეთებული საჭმელები რა, აი არ ვიცი რა. ვაიმე, ამას ეხლა ისე შია, რომ მიხოს გაკეთებულ საჭმელსაც შეჭამს. რათა შვილო, რა დაიმშიეთ ეგრე თავები? ციომ არაფერი დაგიტოვა, სანამ საოპერაციოდ წავიდოდა? დაგვიტოვა როგორ არა, მაგრამ აი ბაკურას მათის ამბავი ხო იცი მაროდეით? ისინი აგე მწნილები, კომპოტები, არაფერი აღარა გვაქვს სახლში, კაცო, რო ნერვიულობს, მერე მათაზე მოდის და ჭამს ხოლმე, ო. ხო და არ უნდა ანერვიულოთ ადამიანი, შვილო, არ უნდა ანერვიულოთ. ვაიმე, მეც მაგას არ ვეუბნები და რა ვიცი, ნერვიულობს, რომ უფრო რო გამიფუჭონო ციო. ნუ ნერვიულობს, კაცო, ნუ ნერვიულობ თქო, ეგრე გადაეცი. ხო. მეც მაგას ვეუბნები. თან კიდე ისა რა ქვია, იქნება ციო ისეთ ვიდზე დადგეს ბაკურას უგაქიშდეს და გოგიტას და იკუა ჯამიკუა ჩუქონ. ხო და ძალიანაც კარგად იქნება. მე მრე ერთად ივლია სკოლაში. ბიძა ძმისშვილი ან მამინდა ძმისშვილი, რავი როგორც იქნება რა. დაამცინი არა მაროდეით, ჰა? არა, შვილო, რა დააქცინი, კაცო, დაცინვა რა საკადრისია. იგრე გამხნევებ. ხო, მეც სულ მაგას ვეუბნები ეხლა, ისე არ გალამაზდეს მეთქი ციო, რომ ახალგაზრდა კაცს გაყვეს მეთქი ცოლად. ე თუნა ნერვებ ნუ მიშლი იცოდე. ნუ უშლი ბიჭს ნერვებს, ხო, ნუ უშლი. აი, ესეც გადაიღე, შვილო. აი, მას შევჭამ ჯერა რა. კარგია. რომელი ხარ მანდა ერთი რო ვერ ახედავ, ან ჩამოუწვის შუშა ან გაჯვი, რავი. მიხოს ვენაცვალეთ, ო? ბიჭო, შენ რა გითხარი, შეუხერო შენა, სადა ხარ დაკარგული, ჰა? ცოცხალი ხარ საერთოდ, ჰა? არა, მკვდარი გელაპარაკები. მიდი დაჯე რა საქმე მაქვს, და მაგარი საბაზრო მაქვს, ძმა. მაიცა და პურმაელი გააქვს მანქანაში. აქ რა უნდა მაგებს? ხო და მაშინ წამო ჩემს ავირვინოთ, იქ დავსდე, თითო ჩე გადავლიოთ და იგრე მოილაპარაკოთ. არა ძმაო, არ გამოვა რა ეხლა იქ. მოიცა მომისმინე. ეს შენი სიდედრი როგორ არის ეთერა, ცოცხალია? გიჟი ხარ შენა. მაგაი რა მოკლავს, ცოცხალია ბიჭო. ხო და მაშინ რა გვინდა შენთან თო? მოდი რა დაჯე რა, საქმეზე მაქვს საბაზრო რა. კარგი ბიჭო, ნუ გაიცი ხოლმე ეგრე ჯორზე საჯდომა, აგე? იქ ახედავ კაფე მაღაზია როა, შამო ექვია მაგასა. ერთ კარგ კაცსაა გახსნილი, ხინკალსაც მაგას აკეთებენ. გადმომივიდეთ და შაუბეროთ და იქ დავილაპარაკოთ. არა, ბიჭო, მომისმინე რა, ეხლა მაგის დრო არ არის რა. მართლა მაგარ საქმეზე მაქვს საბაზრო შენთან, გაიგე? მაგრამ მჭირდება შენი დახმარება. დაჯე რა. არი, ბიჭო, ეგეთი გარმონივით რომ მიწელავ, ამოღერღე რა, რა იყო, ჯო? მომისმინე, მოიწი აქეთ. ხო. კაროჩე, შენთან ერთად ორი სანდო ტიპი მჭირდება რა. აჰა. და აი გარკვეულ წრეებში რო არ იყვნენ იქ გაბაზრებულები, ხვდები? ხო, ეგეთები. შენ ხო იცი მე ეგეთ ხალხთან არ ვიჭერ ურთიერთობასა თუ არ ვენდობი. ყავს? ხო. ვინ არიან, აბა მითხარი? ერთი კოლა, იცი შენა. მეორე კიდე აგე შამოზე რო გეუბნებოდი, მაგი უფროსი, მაგაი არ იცნობ. კოლა? ხო. აი, ხარაშო. მაშინ დაკეტავს მაგ კაფეს რა, საღამოს მივიდეთ და იქ ვიბაზროთ. ხო რა, თან თითო წიკა ჩავარტყა. არა, ჩარტყმა არ გამოვა, ბიჭო, არ უხდება ამ საქმეს. სერიოზული საბაზრო მაქვს მეთქი, თო. ეგეთი საქმის დედა ჩარტყმა რო არ უხდება, ბიჭო. კარგი, 11-ზე შავიკრიბოთ მანდა. ხარაშო. ეგო გამახარე რო ცოცხალი ხარ ისევ შენ შობელსაღლო. შენ იმედზე ვარ იცოდე რა. ხო, მიდი იქა ვარ და ველაპარაკე. კაი ძმაო, კაი. მიდი ო. არა. ჭამე შვილო. არაფერი მაიკლო, გენაცვალე დედა. რად გაჩერდი გოგი? რავი, მალოდეით, ყველაფერ ხო არ ჩავჭამ, მერიდება რაც. მე რას ამბობ შვილო, ჭამე ყველაფერი დავამატებ მე მერე კიდე რა, მაგაზე არის და იგე მოვიდა შევსებაც. აბა, ჩავწყდა ხელები, მამეხმარეთ რომელიმე, ჰა. რამოდენა რამე გიყიდნია ეთე რა ბაბო, ჰა, როგორ მერიე კაცო? რას ამბობ შვილო? ჯანი მე ბალღობიდან მამდევსო. აი ვარდოს პაპა. ჩემი ფიზკულტურის მასწავლებელი ვარდენა შუბის როლას გვასწავლიდა. ყველაზე შორსა მე ვისროდი მაშ, ბიჭებსაც ავჯობდი. მაგარია. მე რას ამბობ? ეგ მე რატო არ ვიცოდი? მე რას ამბობ, შვილო, ყველაფერს ხო არ გეტყვი არა. თქვენ ფსიქიკას უფრთხილდები, გენაცვალოს ბებო შენა. ხო. შენ ჭამ რამეს დედა? აი, თუ დარჩა რამე ბაკურას ბიჭსა შავჭამ. მე ისა მაროდეიდა მაძალებდა თორე ამდეს რა შამაჭმევს ეთე რა ბაბო. კარგი შვილო, იგრე გითხარი, გეხუმრე, შენც გენაცვალე. წავედი ეხლა, ცოტა ხანი უნდა წამოვწვე შილებო, ძალიან დავიღალე, ხო, წავალ. კარგია ჭამა. შეჭამს ერთ ორ ლუკმას და მოგვესალმება მერე. ესე იცის. აბა როგორ ხარ მარო? შენ იქ როგორ არის ჩემი ეს ა? ხო, კარგად არის, კარგად, ბაკურ. მიირთვი. აბა რას ავშურები, ხო? ისა. მშივრები დაყარე მშობელ ძალმა ციალამ. ეგეთი მაგისი არც სიურპრიზი მინდა და აღარც გალამაზება. კარგი, მამი, კარგი, რა გაწუწუნებს, კაცო, დილას ეთუნამ ხო შაგიწვა კარტოფილი, არა? გიგო, ის მეყოფა მე, ჰა? რა გეყოფა კაცო, ორი ტაფა ჭამე. შენ ეხლა ვერ ვლაპარაკობ მანდა. აი ორ ლუკმას შევჭამ და უნდა წავიდეთ. იქით უნდა გაუკეთო სიურპრიზი დედაშენსა. რა? რა სიურპრიზი მოყევი რა? ეგ მე ვიცი. დღესა სახვევებს ახსნი. ხო? ხო და ეგეთი სიურპრიზი უნდა გაუკეთო, რომ არ გამიკეთებია არასოდეს და უნდა გამამყვე შენა. მაიცა მე რაღა მინდა იქა კაცო. აი შენი თვალით უნდა გაყურებინო ყველაფერი. მამი, გულნუ მიხეტკა მიცოდე, გაიგე შენა? ნა. ე. ნახამ შენას თუ ყველაფერს. აი ეს აღარ არის. მე და დამიმატე რა, ძალიან გემრიელი იყო. მობრძანდით. შეიძლება ექიმ, მოდი მამი. მობრძანდით. გამარჯობა. ე გაიცი? გაიცა ბიჭო რა იყო მამტეხა ყველაფერი. გამარჯობა. ო. ჯო მე ხო მიცანი ვანო ექიმო. ციალა ექმარი ვარ ე? ო. აბა ციალა. აი კაპიტალკა რო გაუკეთე თუ რა ქვია რა ვიცი მაგასა. ეს კიდე ჩვენი შვილია გოგიტა. ო. იურისტია. ო, გამს. ო. ხო. აი სახვევებს დღეს მოხსნით თუ გინდათ ესწარით. აჰა. წავალ ვეტყვი რომ ქმარშვილმა მოგაკითხა თქო. არა, არ უთხრა. ისა, რა სიურპრიზი გვინდა გაუკეთოთ და ჩვენთვის. აბა, კარგად. კარგად, ხო. ისა, ექიმო, ეხა გალამაზდა? აბა რა ვიცი კაცო, სახვევები ჯერ არ მომიხსნია და. არ მახსნიო. თუ არ იცი რა გამოვა, მაშინ ხელს რა ეკიდებ, ე? როგორ არ ამას უყურებ, რა უნდა გავიდე, სად უნდა გავიდე? მაინც იცოდე, ძალიან მაგრად დაგემ თუ არ მამეწო. გადი აბა. რა უნდა გავიდე მაინც გადი ბიჭო, გადი, ვა, ვინ არის ესა? ბოდიში რა, ექიმო. იცი რა მაინტერესებს? ხო ვიცნობ დედაჩემსა, ჰა? წესით ხო, ან ის ხო გიცნობთ და მოკლედ გაერკვევით ერთმანეთსია რა. ო, მადლობა. ბიჭო, მამისმინეთ. მე ისა უნდა გაუკეთოთ კარგი, რა კარგი, რა მაგრად იცოდე. რო არ მამეწონო ეს დაიმახსოვრე შენ კარგად. ბოდიში რა ექიმო რა, ბოდიში. კარგი მეთქი ბიჭო. შარზე არ არის ეს შობელძაღლი ესა. ქალმა რაც თხოვა ის გაუკეთე. აი ამ ჩემს ფეხებს კიდე შენ თუ არ მოგეწონება. უწინ რაც იყო ის ხო ძალიან მოგწონდა და. უი მე ნახე შვილო, აი რა სტატუსი უდევს ვიღაცასა ნახე ერთი რა. უიმე რასაც წერენ. უიმე რა, როდის მოხსნიან რა, მაინტერესებს ციო როგორია. მოხსნია შვილო და ნახავ. ეხლა ციოს სახვევების მოხსნა, აი ჩემპიონთა ლიგის ფინალი ნუ გამიხადე რა. ეხლა ველაპარაკე ნანულაი. ბაკურა და გოგიტა იქ არიანო და ელოდებიანო. ხო და ჩვენც წავიდეთ. უიმე გიჟი ხო არ ხარ გო? ეხლა ამ ხელა მუცლით იქ ირბინეთ ინდა უკან. უიმე დედამთილის გამო აი ეგეთი აცეტება აღარ გამიგონია მე. აუ რა უინტერესო ხალხი ხართ რა. მარა ვაკეთო. გინდა ბლინები დაგიცხო? მურაბიანი? ხო. ხო. ჰა? უიმე რების წერია. ვაიმე. აბა სინათლისკენ მოიხედე ჩემო ლამაზო. აბა ეხლა ვნახოთ ჩვენი სილამაზე. აწიე ბიჭო, აწიე. აი ეს ფანჯარაა, აწიე. გოგი. აი სახლებს რომ აიხსნიან, რა უნდა უმღეროთ, გახსოვს? მახსოვს ისა თოლია, აი ესე, აი შემოხტი და გამიფრინდი როგორ თოლია. სად მიდიხარ ბიჭო? აი ცდი დაწიე დაბლა, დაწიე, დაბლა. მოდი. დაბლა. კიდე. კარგია, კარგი. აგე ბიჭო. აბა უყურე. მამი, ამან მე მგონი მთლიანი კაპიტალკა გაიკეთა, ხო იცი? ბიჭო, ფეხები ნახე, ბიჭო, ფეხები ნახე. დედა? აი. ხო, ლამაზი დღეს ჩვენ ვახშამზე მარტო ციო იქნება. მაშინ მოკვდეს გოგიას ეთერა. მიხო და მარო. იმ კაცს უნდა დავანახოთ, რომ სერიოზული ტიპები ვართ. მაგა რა, შეიხსნა ბინტები. შეიხსნა, მაგრამ. გაავსო ფილორე. ლ არა, ლ თქვი? ი. კაი, მომიტანე რომ უშაქრო. მე რო დავიწყებ რა, ვიღა გააკეთებს იმ საქმესა. რა საქმესა კაცო? დაინტერესდი არა? არ გეტყვი. სიმონ. კაროჩე, ჩემი დედას პიცა ვარ. ეგრეა, ხო? ხო, ეგრეა. ეგრე არ არის? ხო, ეგრეა. სიმონ, კაროჩე. ხო.